საქმის კურსში 1,929,000 რატომ დაუშვით თავდაცვის მინისტრმა ცნობილ სოლემანის დირექტორ ზურაბ როხვაძეს. ხელმძღვანელის მითხრობით 2000 კომპანიაში შეიძინეთ კია. დიდი ექსკლუზივი 1,900,000 ლარიანი ათკატი. არამიზნობრივად დახარჯული 10 მილიონი ლარი და საეჭვო ხელშეკრულება. შეძენილი ძვირადღირებული ავტომობილი და ირაკლი ღარიბაშვილთან დაკავშირებული კითხვები. ჯვანშერ ბურჯულაძის სკანდალური ჩვენება შაბათის ფორმულას ხელშია. გამოკითხვის ოქმის სუსში 26 ივლისს არის შედგენილი. ოცნების ყოფილი თავდაცვის მინისტრი კორუფციულ საქმეზე 8 საათი და 10 წუთი იკითხებოდა. კითხვები ჯვანშერ ბურჯულაძეს განსაკუთრებული მნიშვნელობის საქმეთა გამომძიებელმა ალეკო არაბულმა დაუსვა. ზოგადად თავდაცვის სამინისტროს მიერ განხორციელებული მნიშვნელოვანი შესყიდვების შესახებ და ამ კონკრეტულ შემთხვევაში გორის ჰოსპიტალისთვის განხორციელებული შესყიდვების შესახებ საქმის კურსში აყენებდით და უთანხმებდით თუ არა თქვენს ზემდგომ თანამდებობის პირებს. მაგალითად, იმდროინდელ პრემიერ-მინისტრს. აღნიშნული შესყიდვების დეტალებში არათუ იმდროინდელ პრემიერ-მინისტრს მისი ნაკლებად სტრატეგიულობიდან გამომდინარე მეც არ ჩავძიებულ ვარ. ჩვენებიდან ეს კითხვა პირველი ოფიციალური მტკიცებულებაა იმისა, რომ ქართული ოცნების გუნდმა ნადირობა ირაკლი ღარიბაშვილსა და მის გარემოცვაზე ოფიციალურად გამოაცხადა. გამომძიებელს აინტერესებს, რა იცოდა ღარიბაშვილმა კორუფციულ საქმეებზე, რომელსაც 3 ბრალდებული თავდაცვის ყოფილი 2 მაღალჩინოსანი და თავდაცვის ყოფილი მინისტრის ცოლის ძმა ყავს. ბატონ ირაკლი ღარიბაშვილთან გაქვთ კომუნიკაცია? ჩვენ გქონდა ამ საკითხთან დაკავშირებით საუბარი და უბრალოდ ბუნებრივია ახლა რომ აინტერესებს რა თქმა უნდა ყველას ეს საკითხი და თუ რაიმე თქვა დამატებით ინფორმაცია შეიძლება ვიცოდეთ სულით ერთმანეთს. უთხარით რომ ისიც ახსენეს გამომძიებლებმა? არ ვიცი მაგ თემაზე არ ვისაუბრე. ირაკლი ღარიბაშვილი ხომ არ დაუბარებიათ გამოკითხვაზე? მე როდესაც ვნახე არ ვისაუბრე. ქონდა მას მოლოდინი რომ მასაც დაიბარებდნენ? არ მგონია. რატო გამორიცხავთ? არა გამორიცხვა როგორ შეიძლება? 2023 წლის ზაფხულში გორის ჰოსპიტალში მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფის აპარატი გაფუჭდა. კლინიკიდან თავდაცვაში საიდუმლო კორესპონდენცია შევიდა, რადგან საქმე სამხედრო მოსამსახურეების პერსონალურ ინფორმაციას შეეხებოდა უწყება იძულებული გახდა საიდუმლო შესყიდვა გამოეცხადებინა. უწყებამ საიდუმლო კომპანიების რეესტრში არსებულ ზურაბ ტუკვაძისა და დავით დვალიშვილის კომპანიებს მიმართეს. შეიძლება ბაზრის კვლევა განხორციელებულიყო საქართველოში მოქმედი იმ კომპანიების მოძიებით, რომლებიც არიან მაგნიტურ რეზონანსული აპარატის შემომტანები და პირველადი გამყიდველები. აღნიშნული რომ განხორციელებულიყო, შესაძლებელი იქნებოდა შპს პულსარ საქართველოს მოძიება, რომელსაც 2.426.272 ლარად შეეძლო მიეწოდებინა, დაემონტაჟებინა და პერსონალის გადამზადებაც უზრუნველეყო ხელშეკრულების ღირებულების ფარგლებში. თავდაცვის ყოფილი მინისტრი გამომძიებელს უხსნის, რომ უწყებას თავისუფალი არჩევანი არ ჰქონდა, რის გამოც შესყიდვა საიდუმლო რეესტრის ბაზაში მყოფი კომპანიებით მოხდა. 2 კომპანია, რომელმაც თავდაცვის სამინისტრო სავარაუდოდ გააცურა საიდუმლო ბაზაში, სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურმა შეიყვანა. საქმის მასალების მიხედვით, თუ შესყიდვა საიდუმლო არ იქნებოდა, თავდაცვის სამინისტრო დავით დავითაშვილის კომპანიისგან ტექნიკას არ შეიძენდა. ბიუჯეტიდან კი 1,313,728 ლარს დაზოგავდა. აპარატი შესყიდულია არა პირველადი შემომტანისგან, არამედ მეოთხე კომპანიის მიერ. ეს კომპანიები არიან ურთიერთდაკავშირებული და მათ მიერ ხელოვნურად გაზრდილმა ფასებმა თავდაცვის სამინისტროს მიაყენა დაახლოებით 1,300,000 ლარის ზიანი. რატომ დაუშვით თქვენ თავდაცვის მინისტრმა ეს შესყიდვა არა რაციონალურად განხორციელებულიყო? მიუხედავად იმისა, რომ ჩემთვის უცნობი იყო შესყიდვის ფასით და შესაძლო ზიანიც, გარემოებიდან გამომდინარე ჩემთვის ეჭვი შეიძლება წარმოშვას აღნიშნული კომპანიების კეთილსინდისიერებამ. თითქმის 4 მილიონ ლარად მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფის აპარატი თავდაცვის სამინისტროს დავით დავითაშვილმა მიყიდა. თავად დავითაშვილმა აპარატი კონკურენტისგან, ზურაბ ტუკვაძისგან, რომელიც ასევე ამ საიდუმლო შესყიდვაში მონაწილეობდა, რამდენიმე ასეული ლარით ნაკლებად შეიძინა. მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფის აპარატი ტუკვაძემ იმავე დღეს ოცნების შემწირველისგან ალექსანდრე ხეთერელისგან უღიდია. ხეთერელმა კი ტექნიკა პულსარ
საქართველოსგან 2,5 მილიონ ლარად იყიდა. გამოძიების ინფორმაციით კომპანიებმა ტექნიკის საფასური დაახლოებით 1,300,000 ლარად ხელოვნურად გაზარდეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ ყველა ეს კომპანია ერთმანეთთან კავშირშია, დოკუმენტები კი გაყალბებული. შესაბამისი ნების არსებობის შემთხვევაში დარგის კურატორ მინისტრის მოადგილეს გიორგი ხაინდრავას, მისდამი დაქვემდებარებულ ვლადიმერ ღუდუშაურს ევალებოდათ და იყვნენ თუ არა პასუხისმგებელნი თავად მოეძიებინათ ინფორმაცია შემსყიდველი კომპანიების შესახებ. ასევე გამოევლინათ შესყიდვის პროცესში ჩადენილი უკანონობა და სიყალბე. ჩემთვის გაუგებარია, თუ რატომ უნდა დასჭირვებოდათ კომპანიებს საბუთების გაყალბება. ასევე არ მაქვს ამ ეტაპზე კომპეტენცია, რომ გიპასუხოთ, შეეძლო თუ არა აღნიშნული ფაქტის გარკვევა ხაინდრავას და ღუდუშაურს. გამოძიება ამ დრომდე არ ედავება იმ შპს-ების ხელმძღვანელებს, რომლებმაც საიდუმლოს შესყიდვების პირობები დაარღვიეს, დოკუმენტები გააყალბეს, ფასები ხელოვნურად გაზარდეს და სავარაუდოდ უკანონო გარიგებაშიც შევიდნენ. ძალიან დიდ ბოდიშს. რატო თქვენ დაიკითხეთ ბატონო დავით? ბატონი ზურას თხოვნით მიიღეთ ამ თაღლითობაში მონაწილეობა? აზე არა ვარ, აზე მელაპარაკებით საერთოდ. არა ხართ საქმის კურსი? თქვენს ძმას ეხება? ზურა ტუკვაძემ გთხოვათ ეს შესყიდვა გაგიკეთებიათ? დიდი ბოდიში არ ვიცით საერთოდ რაზე მელაპარაკებით. ძმები არ ყვებიან, როგორ შეიძინა 4 კომპანიამ ერთ დღეში აპარატი ერთმანეთის მიყოლებით და ფასში 100,000-ობით ლარის სხვაობით. არადასტურებენ, რომ ისინი ზურაბ ტუკვაძის დავალებით მოქმედებდნენ, რომელიც წლიდან წლამდე სახელმწიფო უწყებებიდან ტენდერებითა და პირდაპირის შესყიდვებით მილიონობით ლარს იღებს. მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფის აპარატი. სარფში იყო? გთხოვნა თავდაცვის სამინისტროდან იყო თუ იმ კომპანიებისგან, რომლებმაც უშუალოდ მიიღეს საიდუმლო შესყიდვაში მონაწილეობა. ელოდებით დაკავებას? ეს ილია გიორგობიანია, კაცი, რომელსაც მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფის აპარატი სარფში ჰქონდა და მისი ტექნიკა ერთ დღეში ერთმანეთის მიყოლებით 3 კომპანიამ იყიდა და გადაყიდა. თავდაცვის ყოფილი მინისტრი დარწმუნებულია, რომ ყველაფრის სათავეში შპს სოლემარტის დირექტორის ზურაბ ტუკვაძე დგას. ეს ალბათ შედიოდა მხოლოდ კერძო კომპანიის ინტერესში. რომელ კომპანიაზე ამბობთ? შპს სოლმარტზე, რომელსაც ზურაბ ტუკვაძე ფლობს. გადმოყიდა, იყიდა. რა თქმა უნდა, საერთოდ შეიძლება არ უკავშირდებოდეს თავდაცვითებას. თქვათ შეიძლება კონდეს ადგილი გადასახადების დამალვას. მათ შორის შეიძლება სხვა ინტერესი ქონდეს. მას ძალიან ბევრ ტენდერში აქვს მიღებული მონაწილეობა. ზურაბ ტუკვაძის ჩვენების საფუძველზე 3 ადამიანი დააკავეს. შაბათის ფორმულას ინფორმაციით ის სხვაგვარებსაც ასახელებს. ტუკვაძისა და თავდაცვის მინისტრის ურთიერთობით ინტერესდება გამომძიებელიც. იცით თუ არა თქვენი ცოლისძმის ვასილ მხეიძისა და ზურაბ ტუკვაძის მეგობრობის შესახებ? ზურაბ ტუკვაძის სახელი და გვარი ახლა გახდა ჩემთვის ცნობილი და უცნობია რა ურთიერთობა აქვთ მათ ერთმანეთთან. ჯვანშერ ბურჭულაძე ამბობს, რომ ზურაბ ტუკვაძეს არ იცნობს და არ იცნობდნენ მისი დაკავებული ყოფილი თანამშრომლებიც. რაც შეეხება ჩემს თანამშრომლებს, მე დარწმუნებული ვარ მათ წესიერებაში. თქვენი ცოლის ძმას რა კავშირი ჰქონდა თავდაცვის სამინისტროსთან? არავითარი ჩემს მოადგილეს საერთოდ არ იცნობდა, ვერ ექნებოდა ვერანაირი კავშირი. ბუნებრივია, ვერც ჩემთან ვერ ექნებოდა და ვერც სხვა ჩემს თანამშრომელთან რაიმე სახის უკანონო კავშირი. თუ იმ გამყალბებელი კომპანიის რამე სახის წვლილი მიუძღვის, ასე ვთქვათ, ყველამ უნდა აგოს ამაზე პასუხი. მინისტრის ცოლის ძმამ ვასილ მხეიძე, რომელსაც სახელმწიფო ქონების გაფლანგვას ედავებიან, ბრალს არ აღიარებს. ის არ იცნობს არც დაკავებულ მაღალჩინოსნებსა და არც თავდაცვის სამინისტროში მუშაობდა. მე საერთოდ არ ვიცნობდი ამ პიროვნებას. თქვენი ოჯახის წევრები? უწყების საშუალებით. თქვენი ოჯახის წევრები იცნობდნენ მას, როგორც თქვენი ცოლის ძმის მეგობრს? არა, არავინ არ იცნობს. თავდაცვის ყოფილ მინისტრს გამომძიებელი ახსენებს, რომ ზურაბ ტუკვაძემ ტომოგრაფის აპარატის გაყიდვის დღეს სამინისტროსგან სხვა თითქმის 10 მილიონიანი ხელშეკრულება დათო, 2 თვით ადრე კი 5 მილიონის. როგორ ახსნით იმ ფაქტს, რომ ტუკვაძესა და მის საწარმოს, რომელსაც თქვენი განმარტებით არ იცნობთ, კიდევ აქვს სხვა 2 ხელშეკრულება დადებული, ჯამში 15 მილიონ ლარამდე და მაინც არ იცნობთ? რა სახის მონაწილეობა გაქვთ მიღებული ხსენებული ხელშეკრულებების გაფორმებასთან დაკავშირებით და შეხვედით თუ არა ზურაბ ტუკვაძესთან რაიმე უკანონო გარიგებაში?
როგორც ზემოთ მოგახსენეთ, არნერი პირადი შემხებლობა არ გამაჩნია ზურა ტუკვაძესთან და არც რომელიმე ზემოთ ხსენებულ კომპანიასთან. შესაბამისად, ვერ შევიდოდი მასთან რაიმე სახის გარიგებაში. გამოძიებას ჯვანშერ ბურჭულაძისგან აინტერესებს სამი საეჭვო შესყიდვიდან მიიღო თუ არა მან ატკატის სახით 1,900,000 ლარი ზურა ტუკვაძისგან. ჯამური ღირებულება ხელშეკრულებების შეადგენს 19,295,609 ლარს. საერთო თანხის 10%, ანუ 1,929,560 ლარი ასევე ვასილ მხეიძის მეშვეობით უკან დაგიბრუნდათ თქვენ. რაც შეეხება ვასილ მხეიძეს, ჩემთვის უცნობია მის მიერ რა პირობა იქნება გაცემული თქვენ მიერ დასახელებული კომპანიის მიმართ. თუ საერთოდ ადგილი ქონდა ასეთ ფაქტს და კატეგორიულად გამოვრიცხავ, რომ მას რაიმე პირობა ან გარანტია მიეღო ჩემგან. Ну, ეს ბუნებრივი კითხვები არ არის. აიღეთ მაშინ 1,900,000-იანი ატკატი? გამოძიებამ უნდა ამოწუროს ყველა პოტენციური შეკითხვა. არსებობს პოტენციური შეკითხვა ატკატთან დაკავშირებით? თქვენს წინააღმდეგ? ჩემთან მე ვერ ვიხსენებ, რომ ეს კითხეს რომ მსგავსი შეკითხვა არ გახსენდებათ საგამოძიებო სამსახურის მხრიდან? არ მახსენდება, მე დეტალებზე კიდევ მოგცათ 1,900,000 ტუკვაძეს საერთოდ არ ვიცნობ. უცნაური დამთხვევაა, რომ ჯვანშერ ბურჭულაძემ ავტომობილი გასულ წელიწადს კია საქართველოში შეიძინა, რომელიც ასევე შპს სოლემარტის დირექტორ ზურაბ ტუკვაძეს ეკუთვნის. შემთხვევით მიხვედით თუ არა ზურაბ ტუკვაძის კომპანიაში, კია საქართველოში და 2024 წელს შეიძინეთ ავტომობილი კია კარნივალი. ვინაიდან ვართ მრავალშვილიანი ოჯახი, ვეძებდი 7 ადგილიან ავტომანქანას. თან არ მინდოდა გადამეხადა ძვირი. არჩევანი გავაკეთე ფასიდან გამომდინარე კარნივალზე. ავტომანქანის შეძენისას გქონდა თუ არა შეხება ზურა ტუკვაძესთან? რამდენადაც მახსოვს არ მქონდა. შენაძენს ადასტურებს, მაგრამ ბურჭულაძე კატეგორიულად გამორიცხავს კავშირს სოლემარტის დირექტორ ზურაბ ტუკვაძესთან. უნდა მეყიდა დიდი ტევადობის მანქანა. არჩევანი იყო კია ან ტოიოტა სიენა და ნუ ტოიოტა არის ორჯერ ძვირი. მაგრამ ესაც 35,000 ევროდ გაქვთ შეძენილი. 35,000 ევროდ შეძენილი მანქანა მყავდა 1996 წელს. ევრო არ იყო ჯერ მე რომ მყავდა ეგეთი. ძვირად ღირებული მანქანა მე მყავდა პირველი თბილისში. ჯვანშერ ბურჭულაძეს გამომძიებელი დელტას შესახებაც ეკითხება. ჩვენებაში არ არის დაკონკრეტებული საიდუმლო შესყიდვის თარიღი, თუმცა ირკვევა, რომ სამეცნიერო ტექნიკური ცენტრის გარშემო სათვალთვალო კამერების მონტაჟი 10,787,000-ზე მეტი დაჯდა. ამ შემთხვევაშიც თანხების არამიზნობრივ გაფლანგვაზეა საუბარი. არსებული ინფორმაციით, ხელოვნურად არის გაზრდილი ვიდეო სამეთვალყურეო სისტემების მოწყობის საბაზრო ღირებულება, რითაც საქართველოს თავდაცვის სამინისტროს სავარაუდოდ მიადგა მნიშვნელოვანი ზიანი. რა შეგიძლიათ თქვენ აღნიშნულთან დაკავშირებით თქვათ და იყავით თუ არა ხსენებულის საქმის კურსში? აღნიშნულ ხელშეკრულებასთან დაკავშირებით ჩემთვის დეტალები არ არის ცნობილი. კითხეთ ჯვანშერ ბურჭულაძეს, ვის პერიოდში დაიხარჯა 10 მილიონზე მეტი დელტაში სათვალთვალო კამერებისთვის და ხომ არ ემუქრება ბრალის წარდგენა ირაკლი ღარიბაშვილისა და მის კიდევ ერთ მეგობარს ზურა აზარაშვილს. ხომ არ დაკითხულა ბატონი ზურა? არა მგონი. არა, გაქვთ მასთან კომუნიკაცია? ზურა ჩემი მეგობარია, თუმცა ამ დროს არ მგონია რომ ზურა იყო. და თვითონ ბატონ ზურასთან დაკავშირებით ხომ არ ყოფილა გამოძიების ფარგლებში შეკითხვა? სანდო წყაროს საგამოძიებო სამსახურიდან გვეუბნება, რომ სუში რამდენიმე საქმეზე მტკიცებულებების შეგროვება ამ დრომდე გრძელდება. ახლა ყურადღების ცენტრშია ყველა ის სამინისტრო, რომელსაც ღარიბაშვილის მინისტრები აღარ ხელმძღვანელობენ. ელიან დაკავებებსაც ბურჭულაძის ღარიბაშვილისა და აზარაშვილის მეგობარია რატი ბრეგაძეც, რომელიც გარემოცვის დაკავებას არ ელის. გამორიცხავს, რომ საქმის წარმოება იყოს მის წინააღმდეგაც. თქვენ თუ ელოდებით დაკავებას, ყველა სამინისტროს მიმართულებით გამოძიება არის კორუფციის ნიშნით დაწყებული. ხსენიათ, რომ ისიც დაიბარეს სუსში გამოკითხვა ესე. ბატონი ირაკლი ღარიბაშვილი. ჯვანშერ ბურჭულაძეს დაკითხვის დროს ეკითხებოდნენ პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილს თუ აყენებდა საქმის კურსში ტენდერების განხორციელების დროს და ოცნების ყოფილი თანამდებობის პირების დაკავებას. ახლა მომავალში გამორიცხავთ? მე კიდევ ერთხელ გიმეორებთ, მე არ ვარ საგამოძიებო ორგანოს წარმომადგენელი.
თბილისის საქალაქო სასამართლომ თავდაცვის მინისტრის ყოფილ მოადგილეს გიორგი ხაინდრავას, ამავე სამინისტროს შესყიდვების დეპარტამენტის ყოფილ უფროს ვლადიმერ ღუდუშაურსა და ჯვანშერ ბურჭულაძის ცოლისძმას ბასილ მხეიძეს აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობა შეუფარდა. კიდევ ვისთვის ამზადებს ციხის საკანს ბიძინა ივანიშვილი, ზაფხულის ბოლომდე გაირკვევა.